რეგიონში ტურიზმის განვითარების პრიორიტეტები, მიმდინარე წელს განსახორციელებელი პროექტები და პროგრამები დღეს მესამე სექტორის წარმომადგენლებს ტურიზმის დეპარტამენტის ხელმძღვანელმა გააცნო. გიდები სახელმძღვანელო ტურიზმის განვითარების სკოლა. ეს ის ახალი პროგრამებია, რომელიც მიმდინარე წელს უნდა განხორციელდეს. სულხან ღლონტის განცხადებით ასევე გაგრძელდება ის პროექტები, რომლებიც წლების განმავლობაში წარმატებით მიმდინარეობდა. შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში გაიმართა. მესამე სექტორი პროგრამების და მიმართულებების კუთხით შენიშვნებს არ გამოთქვამს, თუმცა აღნიშნავენ, რომ განათლების და სერვისის გაუმჯობესების კუთხით დეპარტამენტს სამუშაო საკმაოდ ბევრი აქვს. განათლება არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ სერვისი არ აგვაქვს ფაქტობრივად, ასევე ინფრასტრუქტურა ვერ უძლებს იმ ტურისტულ მაკაც, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია. ყველაფერი ეს ქმნის ერთობლიობას იმისა, რომ შეიძლება ბუნებით იყოს კმაყოფილი ადამიანი, ჩამოსული ბათუმში ისვენებს, მაგრამ სერვისით, ინფრასტრუქტურით არის უკმაყოფილი. მთავარი, რაც მგონია ჩემი მოღვაწეობის ტურიზმის დეპარტამენტში, მთავარი გამოწვევა, რომელსაც უნდა უპასუხო, არის ის, რომ მთაში ტურიზმი გავხადო უფრო პოპულარული. ამისთვის გამოვიყენებთ ჩვენ ეროვნული პარკების შესაძლებლობას, დაცული ტერიტორიების შესაძლებლობას და ასე შემდგომ, მაგრამ გავაკეთებთ ყველაფერს იმისთვის, რომ მთაში მაქსიმალურად იყოს ტურიზმი ხელმისაწვდომი, ექსპორტირებული იყოს ამ კუთხით განათლება, ინფორმაცია, რომელიც საჭირო არის ტურიზმის განვითარებისთვის და ინფრასტრუქტურის მოწესრიგება.